უწმინდესა და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის ლოცვაკურთხევით 2020 წლის მარტში წმინდა ნაზარ ლეჟავას სახელობის ფონდი დაფუძნდა. ერთწლიანი მუშაობის პერიოდში ფონდმა შეძლო 32,000 ლარამდე თანხის მობილიზება და 100-მდე ოჯახის დახმარება. 6 აპრილს სასტუმრო მერკურში ფონდის სამეთვალყურეო საბჭოსა და ადმინისტრაციის გაერთიანებული სხდომა გაიმართა. ღონისძიებაზე მონაწილეებმა ფონდის საქმიანობა შეაჩერეს. Ჯამეს და სამომავლო გეგმებზე იმსჯელეს. დღეს გამართა წმინდა ნაზარ ლეჟავას სახელობის ფონდის სამეთვალყურეო საბჭოსა და ადმინისტრაციის ერთობლივი კრება, რომელზეც ჩვენ განვიხილეთ განვლილი ერთი წლის შედეგები, განვიხილეთ ასევე მიმდინარე საკითხები და დავგეგმეთ სამომავლო გეგმები, სამომავლო ღონისძიებები. ჩვენ ვაპირებთ, რა თქმა უნდა, რომ გავაფართოვოთ ჩვენი დახმარების ჯგუფი, ასე ვთქვათ. დღეს ეს ჯგუფი შედგება იმ ადამიანებისგან, რომლებიც არიან, ესე იგი, მარტოხელა მოხუცები, რომლებსაც უჭირთ სახლიდან გამოსვლა, უჭირთ იგივე მაგალითად წამალზე ან პროდუქტზე გასვლა და ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე, განსაკუთრებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები, რომლებსაც ჩვენი განსაკუთრებული ზრუნვის საგანია. განხილული იქნა მთელი წლის შეჯამება, იმიტომ რომ ჩვენი ფონდი გახდა ერთი წლის, ზუსტად ერთი წლის. ასევე განვიხილეთ სამავლო გეგმები, მიმდინარე საკითხები და როგორ უნდა გავაგრძელოთ მუშაობა. პრიორიტეტული ჯგუფები, რომელსაც ჩვენ საქმიანობის დროს გამოყოთ, ეს არის შეშმო ბავშვები, ასევე ეს არის მოხუცები, უმწეოები, რომელთაც ჩვენი თანადგომა ამ ეტაპისათვის ყველაზე მეტად სჭირდებათ. წმინდა ნაზარ ლეჟავას სახელობის ფონდის ძირითად მიზანს წარმოადგენს სოციალურად დაუცველი პირების, მარტოხელა მოხუცებისა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის ცხოვრების პირობების გაუმჯობესებისთვის მატერიალური და არამატერიალური რესურსების მობილიზება, სოციალურად დაუცველი ბავშვებისა და მოზარდების განათლებაზე ზრუნვა და ხელშეწყობა. ფონდი ფუნქციონირებს მთლიანად შემოწირულობებზე და ყოველი თეთრის განკარგვა ხორციელდება უშუალოდ სამეთვალყურეო საბჭოს გადაწყვეტილების თანახმად. წმინდა ნაზარის ფონდის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე იღუმენი ნაზარი ბასილაია ფონდის მიზნებსა და სამომავლო გეგმებზე გვესაუბრა. ფონდის შექმნის იდეა მოდის ჩვენი სამრევლო საქმიანობიდან გამომდინარე. იმიტომ ეს იყო ჩვენი სამრევლო ტრადიცია, რომ კონკრეტულად რას პერიოდულად ეხმარებოდით სხვადასხვა სოციალურად დაუცველ ოჯახებს. და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ეს საქმიანობა ფაქტობრივად საეკლესიო სივრცეში დავიწყეთ, უკვე გადაწყვეტეთ, რომ ეს გაგვეტანა უფრო ფართო მასშტაბებზე, იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა ამის რესურსი, გვქონდა გამოცდილება სხვადასხვა საქველმოქმედო ორგანიზაციებში მუშაობისაც და ამიტომაც დავინახეთ, რომ უფრო მეტად იყო საჭირო პანდემიის დროს. ეს დაემთხვა პანდემიას, უფრო ფურსა ჩვენ უფრო ვიაქტიურეთ, რომ პანდემიის დროს დაწყებულიყო ჩვენი საქმიანობა და ჩვენ მოუწოდებდით ყველას, რომ ჩვენს გვერდით ამდგარიყვნენ სხვადასხვა მიმართულებით. აქ არ არის აუცილებელი ფინანსური მხარდაჭერა მხოლოდ, აქ არის ინფორმაციის გავრცელება, თუნდაც ნებისმიერ ადამიანის, გაჭირებული ადამიანის სიების მოწოდება, თუნდაც ვისად უჭირს. ჩვენ გვაქვს თითქმის ყველა რაიონში ვიცით, რამდენ ადამიანს რა პრობლემა გააჩნია ცხეთა თბილისისა და თბილისის რუსთავის მასშტაბით. და ზოგადად ჩვენი საქმიანობა ფონდის წმინდა ნაზარ ლეჟავას სახელობის იმიტომ დაუკავშირეთ, რომ წმინდა ნაზარი გახდათ ერთ-ერთი გამორჩეული მოღვაწე, როგორც საეკლესიო, ასევე საერო გაგებით. ის იყო ავტოკეფალისტვის მებრძოლი, გამორჩეული სასულიერო პირი, რომელიც ასევე ქვეყნის გათავისუფლებისთვის უხჩავხლად იბრძოდა. ჩვენი სამომავლო გეგმების შესახებ კი მინდა გითხრათ, რომ თუ კორონავირუსმა ჩვენ ხელი არ შეგვიშალა, სხვა სახის გონიძებებსაც გეგმავთ, უფრო დიდი მასშტაბები გვინდა, რომ მოვიცვათ და ბევრად უფრო საზოგადოების ყველა სფეროს წარმომადგენელი ჩავრთოთ. ჩვენ მადლობა მინდა გადაუხადოთ ყველამ ერთად ემიგრანტებს, რომელიც ძირითადად უფრო ამ ეტაპზე ამერიკიდან და გერმანიიდან ჩაერთნენ და რეალურად ჩვენი გეგმები, როგორც კი საქველმოქმედო სტატუსს მივიღებთ, ერთი წლის ორგანიზაცია ვართ, ბევრად უფრო შეიძლება და უფრო ფართო სპექტრს მოიცავს. დამფუძნებლების გადაწყვეტილებით ფონდის სახელწოდება დაუკავშირდა ქუთათელ მიტროპოლიტ ნაზარს, რომელიც 19 საუკუნის ბოლოს და 20 საუკუნის დასაწყისში მოღვაწეობდა. ის აქტიურად იყო ჩაბმული საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენისთვის ბრძოლაში და მისი წვლილი მართლმადიდებლობის განვითარებასა და პოპულარიზაციაში განუზომლად დიდია. წმინდა ნაზარი ლეჟავას სახელობის ფონდი სამომავლოდ მიზნად ისახავს წვლილი შეიტანოს საქართველოში მოხუცთა თავშესაფრის კულტურის პოპულარიზაციასა და შესაბამისი ზონების შექმნაში.